სოფელ მერეთის მკვიდრი პაატა გუდაძე, რომელმაც პროკურორი ირაკლი, შანიძე, ზეწოლასა და მუქარაში დაადანაშაულა დღეს დაახლოებით 4 საათზე დააკავეს. პაატა გუდაძე 3 ივლისს ქართული ოცნების წევრების სასამართლო პროცესზე მოწმედ იყო დაბარებული. იმავე დღეს გუდაძემ ჟურნალისტებთან განაცხადა, რომ პროკურორი მისგან იმ ჩვენების მიცემას ითხოვდა, რომლის თანახმად მერეთში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერების ვიზიტის დროს ჩხუბი ქართული ოცნების წევრებმა წამოიწყეს. უარესმის შემთხვევაში კი დაპატიმრებით ემუქრებოდნენ. თვითმხილველების თქმით, გუდაძე მერეთის პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს.